Մոտխոյնիս կարխանը նումեր երդի սասամարդլո պրոցեսի գադավատ դա պրոցեսիս գադավատ է պազի Մոտխոյնի սասամարդլո կոմպանիս ծարումատ գնլպման ծարում մոսամարդլ է իշիցրիս գահոմի մարդես, կոմպանիս ծարումատ գնլ Tu antes sa samotlo verčabare, sađaru reestri sandoba, ganul deba. Sabol sa bazo instituta bi sen doba da ikargeba da sa samotlo kevzo sa kutropis cartmevis instrumentat ikneba gamoga nebuli. Am temaze, tatija čapičet iz momzade buli si uđeti undom na hutta, šep dugo koje stumorup tangava gzelep sa ubers. Մոյնիս կարխանա նոմերի երդիս թեմեզը սա ապալոցիոս սասամարդլոշի չանիշնուլի պրոցեսի սեկտեմբրամդը գադավատ դա, աղնիշնուլի շուամդգոմ լոբաղ մինիս կարխնիս ադվոկատմը դա աղենա, իզեզետ կիտույն Այս կիտև էրտխել դադաստով դա չյանի էչովի, իմաստան դա կավշիրովի թրոմ պրիրթա գարկով ու իչկուպի սասամարդլոս իխենևս միստույս սասուրվելի գադացխոտիլովիս միսավելությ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  Գոգիտա, արյան ուզենայս սասամարդլոս մոսամարդլովիս մսուրոյելաբի, ռամոդենի մետ գշի ուստիցի սապճոմ գադաց խոտիլեբա ունամի իղոստա, ռոմ դա ասախելոս, այս պիրա ունաբեբի ուզենայս սասամարդլոս մոսամարդլովիս Բանկիս կանգույնիս կարխանա նոմերի երդի շվիտ միլիոնատ ինվեստոր մա բուբակ ալանդածը միղիդա, դավակի օրի աթաստ խութմետից լիդան դայիցխո, կոնեբիս ու կանդաբրուն է բասիս պիրաբի իտխովնեն մինց տերիտորիաս օրի աթաստ ոտ� Սացեսի ինստիցիա գանլխործել էտ տաղլիտը բիջգուպիր, ումուսաց ունդարով տաղլիտուրատ ծագուարդվան, եխա վին արիս ես տաղլիտի արիս էրտիմ գալուբլիշուլի, ումուլից ծխովրումս լոնդոշի, դա մագիս գարշեմ Նեբիս մերի սկա սասամարդը ունդա իխոս տավի սուպալի, նեբիս մերի պոլիտիզիրեբուլի սազոգադոր միսադա։ Սակմիս տետա լեպսը կոմենտար սարակետապս մոդավիմ խարիս ադվոկատի արջիլ կբիլաշուլի, ոպլմամ թավարմա պրոկուրորմա մեդիաստան կոմենտիրը Դա ես ուկ է էչույ արիս արսեպուլի սասամարդլոս մի ուկերծոյովլով աշի, աշին կադադեպակ երունդա մոյտխովով, առամատ ունդա մոյտխով ացիլ է մոսամարդլիս, ատգան շեն մաս է ուբնեբիրով, դկան ինդենատ ստրապատ իխիլալ ծակմես, որ մեկ ամիչն դա էչուտք ես մի ու կերծոյվլով աշի, ացելև աս արի տխովեն, իտխովեն գադադեպս, դա ես ացտեմին լի էրտվան են տսկանի, արի էրտի թվե դա ատի դղը գա թերտմը դղը գասուլ, ասակուրվելի աշ ես ազլևելի էրտվեշի դա թերտմը դղեշի, բունեբրիվի ես, ակմանիսի դրու արիս Սակմիսը ապալացիոս ասամարդլոշի գանխիլոմ կիտխուս նիշնաբի գավուչինը անը դոլիձես, յուստիցիիս սապճոս առամուս ամարդլեց էվրի ացխադևս, ոմ թավջդոմարիս գանուզոմելի ձալա ուգլեպացիլը, Սամոքալակո դավաշի, ոտեսաց ես դավա տաբրունդա սապելոցի ուսաս ամարդնոշի, դամթավորեբուլի միտ հասակ էթեպ դա ամսակմեշի ասև է յուստիցի սապճոս տեղրի հեղված նադարայի է, ումանից ասև է արի սիսխի սամարդլի Իսետի սերիոզ ուրը կիտխուս նիշանի է ամսակմեզ է, սա ապելոցիու է տամզերում, թու սասամարդլում ամ կիտխուս պասուխի ու էրգասցա, չատուարետրում ուդիդեսի տարդխմա միատգեմա, չույնք է անաշի էկոնոմիքորի Ախալի ինտարեշ կուպեպիս միեր, ախալի կոնեպիս կադանացիլ էպիստ, այնդենցի էպիս կամը կոտազես ա ուբրոպս էքսպերտի
გია ხუხაშვილი და საბოლოოდ კეთილსინდისიანი მყიდველის სტატუს ეჭქვეშ აყენებს. ივანიშვილის ყოფილი მრჩეველი ამბობს, რომ ბოლო წლების განმავლობაში ამ პროცესებში სასამართლოების ჩართულობაც იკვეთება. დამწუხარებულია, რომ გამოჩნდა იმის სიმპტომები, რომ ამ ყველაფერში, ამ ყველაფრისთვის ინსტრუმენტად შეიძლება გამოყენებული იყოს სასამართლო. იმ ფონზე, რაც სასამართლოში ხდება ბოლო წლების განმავლობაში, ხო, როდესაც ძალიან დაბალი რეპუტაციის, ხო, საეჭვო რეპუტაციის მოსამართლეთა კორპუსი ფაქტობრივად აკონტროლებს მთელ სასამართლო სისტემას, სამწუხაროდ ეს რაღაცები შეიძლება მოხდეს. Და ეს ღვინის პირველი ქარხანა ამის ერთ-ერთი სანიმუშო მაგალითი შეიძლება გახდეს სამომავლოდ. Თუ რა ტენდენციებია ქვეყანაში და აი ამ ღრიე წყალში თევზის დაჭერას ვინ ცდილობს, რა ცდილობს, რა ხდება და რამ შეიძლება, უფრო სწორედ სამამდე შეიძლება ამ ქვეყანამ იყვანოს, ხო, ეს არის კატასტროფა პირდაპირ. ამ დროისთვის ღვინის ქარხანა ნომერი ერთი დაყადაღებულია. წლების განმავლობაში მიმდინარე დავის გამო კომპანია მის განვითარებას და ახალი ინვესტიციების მოზიდვას ვეღარ ახერხებს. Და ჩვენ ისევ კვლავ მხოლოდ ერთი მხარის წარმომადგენლებთან ერთად ვაგრძელებთ საქმიანობის ეთერში საუბარს. კიდევ ერთხელ ვგზავნით მოპატიჟებას მეორე მხარის წარმომადგენლებს, ადვოკატს, რომ მქონდეს შესაძლებლობა მათი პოზიციებიც ასევე ვრცლად იყოს ჩვენი მაყურებლისთვის გაჟღერებული, თუმცა ჯერჯერობით ამაზე თანხმობას ამ დრომდე ისევ ვერ ვიღებთ. სტუდიაში კი არჩილ თაბაგარი, ღონის ქარხანა ნომერი ერთის ადვოკატი და რუბა კალანდაძე, ღონის ქარხანა ნომერი ერთის ინვესტორი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა. საქმეინტილის ეთერში მოდი დავიწყოთ ამ ყადაღით და ამ პერიოდის განმავლობაში ყადაღის გამო მიყენებული ზიანით. და უბრალოდ თქვენით დავიწყოთ, იყო თუ არა რაიმე თქვათ ვინმესგან ან ინვესტიციაზე წენდება, ან თქვენ უბრალოდ გაჩერებული ქონდათ თუ არა რა ზარალს განიცდის კომპანია ამ დროის განმავლობაში და ეს არ არის თქვათ 1-2 თვე ნახევარი წელი მხოლოდ, თუ რამდენიმე წელი გრძელდება. მოგესალმებით. დიახ, ძალიან ეს უკვე რამოდენიმე წელია გრძელდება და რა თქმა უნდა, როდესაც კომპანია არის დაყადაღებული, ჩვენთვის ეს არის ძალიან ძვირი თვით, იმიტომ რომ ჩვენ ვახორციელებთ იმ ინვესტიციების მოზიდვას, რომელიც საჭირო არის ესეთი კარგი ლამაზი ადგილის ფუნქციონირებისათვის. თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ ვინც მოახერხეთ, რომ ის ადგილი, რომელიც იყო მიტოვებული, სადაც აპირებდნენ ჩვენი წინა მფლობელები აეშენებინათ კორპუსები, ჩვენ მოახერხეთ ის, რომ ვაქციეთ ეს ადგილი თბილისში ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ და სასიამოვნო ადგილად ყველასათვის. იქ პარკიც არის საერთოდ გახსნილი, ეს არის მარტო კერძო საკუთრება. მოდიან ოჯახები ბავშვებთან ერთად, ცენობენ, ისვენებენ, ისე რომ არავითარი ობლიგი იმისა, რომ რაღაც უნდა დაждდნენ და იყიდნენ, ამის არ არის. მასნობობა ჯამში აქამდე რა ინვესტიცია, ანუ ამ ყველაფერში ინვესტიცია ჩაიდო და გეგმები რა ქონდათ, რა სასწრაფო შეიძლება? ეს არის რაღაც 10 მილიონი დოლარის ინვესტიცია. და კიდევ არის ბევრი საჭირო, იმიტომ რომ ქვევით კიდევ ორი სართული არის დაუშვათ ის ძველი საცავები, სადაც იყო. ესეც ცოტა აბსურდული თემა არის, იმიტომ რომ იმ ძველ საცავებში უამრავი არაჩვეულებრივი საკოლექციო დიდი რაოდენობით ბოთლი იყო, რომელიც ახლა ჩაკეტილი არის სახელმწიფო საკუთრების და არ გვაძლევენ საშუალება არც იმისა, რომ თვითონ მიხედონ და არც იმისა, რომ ჩვენ მივხედოთ. და ის შეიძლება საერთოდ ჩვენი დროს ჩამოინგრეს ის ნიუ-იორკის ლითონის თაროები და საერთოდ აღარაფერი აღარ დარჩეს შიგნით. აი ამ ფონზე, როდესაც დრო ნამდვილად არის ფულის ტოლი, იმიტომ რომ იკარგება ფაქტობრივად შესაძლებლობა, რომ არა თუ თქვათ დამატებით ღირებულება შეიქმნას ან კომპანიისთვის და მითუმეტეს ქვეყნისთვის, არამედ მინუსში წავიდეს მათ შორის ქვეყანა. რატომ გადაწყვიტეთ, რომ სასამართლო პროცესი უკვე თქვენი მოთხოვნით გაგეჭიანურებინათ და სანამ ამ კითხვაზე მიპასუხებთ, ჩვენ სიუჟეტში მოვისმინეთ პოზიციები, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა რომ მეორე მხარის წარმომადგენლის ადვოკატის კომენტარი მოვისმინოთ. არჩილ კბილაშვილის კომენტარი მინდა თხოვოს აეთეროს, რომ შევთავაზოთ მაყურებელს კიდევ ერთხელ. არ დავეთანხმეთ გადადების შუამდგომლობას, იმიტომ რომ არგუმენტები, რაც იყო წარმოდგენილი, საპროცესო კოდექსში არ არის გათვალისწინებული. თუმცა ამის მიუხედავად თქვით, რომ არც გადადების წინააღმდეგი ვართ და მივანდეთ ეს საკითხი სასამართლოს გადასაწყვეტად.
სასამართლომ გაითვალისწინა ყოველივე ეს და გადადო საქმის განხილვა. თუ გაქვს ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ მიდის ფორსირებულად არაგონიურულ დროში და ეს უკვე ეჭვი არის არსებული სასამართლოს მიუკერძოებლობაში, მაშინ გადადება კი არ უნდა მოითხოვო, არამედ უნდა მოითხოვო აცილება მოსამართლეს, რადგან შენ მას ეუბნები, რომ თქვენ იმდენად სწრაფად იხილავთ საქმეს, რომ მე გამიჩნდა ეჭვი თქვენს მიუკერძოებლობაში. აცილებას არ ითხოვენ, ითხოვენ გადადებას. ეს აცდენილია ერთმანეთისგან, ეს ბუნებრივია, საკმარისი დრო არის. უბრალოდ შეიძლება ეს დრო მოგვეჩვენოს შედარებით მცირედ, როცა ამ საქმემ 5 წლის განმავლობაში სამი ინსტანცია მოიარა. წინა შემადგენლობა 2 წელიწადი იხილავდა. იმასთან შედარებით შეიძლება მცირედ მოგვეჩვენოს, მაგრამ ის არ იყოს სწორი, როცა 2 წელიწადი იხილავდა ამ პალატის სხვა შემადგენლობა საქმეს, ვიდრე ის, რომ თვენახევარში თქვათ მან დაიწყო განხილვა. ეს არჩო კვილაშვილის კომენტარია. სამწუხაროდ მან არ ისურვა, რომ ჩვენთან თუნდაც კომენტარის ფორმატში თვითონ საქმის დეტალებზე გაეკეთებინა რაიმე ფორმით, თქვა, საკუთარი პოზიცია დაეფიქსირებინა, მაგრამ რაც შეეხება საქმის გადადებას, ამაზე მინდა რომ ვითხრათ. ფაქტი არის, რომ დრო თქვენ თქვენზე ძალიან ცუდად მოქმედებს, ხო? ანუ კარგავთ რეალურად ფულს, კარგავთ შემოსავლებს და შესაძლოა პირიქით ზიანიც კი მიიღოთ და კითხავთ აუცილებლად სახელმწიფოსთან, რატო ვერ ხდება შეთანხმება. რატომ გადადეთ პროცესი და რატომ არ იყო თუნდაც აცილება მოთხოვნილი, ისე როგორც იურისტი არ შეკვდაშვილი ამბობს, რომ უფრო ლოგიკური იქნება? კი ბატონო, მადლობა ამ შეკითხვისათვის, იმიტომ რომ ეს ამ საკითხმა ცოტა არასწორი, ასე ვთქვათ, განვითარება მიიღო პროცესზე ჩემი კოლეგის მხრიდან და არ მინდა რომ სისტემაში შევიდეს საზოგადოება. პროცესს აქვს თავისი ფორმალობა და წესრიგი, ასე ვთქვათ. მე შეგახსენებთ წინა გადაცემაში თქვენთან სტუმრობისას მე მგონი გავაჟღერე, რომ პროცესი იყო დანიშნული 25 ივლისს. ანუ სანამ 31 ივლისის ხდომა ჩატარდებოდა, იყო 25 ივლისის ხდომა. 25 ივლისის ხდომა ჩაიშალა, ასე ვთქვათ, გადაიდო სწორედ ბატონი გოგიტა თოთოსაშვილის მიზეზით. მე თქვი, რომ დაიხაც გავიმეორებ, რომ გოგიტა თოთოსაშვილი, ანუ ჩვენი შემადგენლობის განხილველი მოსამართლეობის, ასე ვთქვათ, თავმჯდომარე, გახლავთ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის მსურველი კანდიდატი. მარტო გოგიტა თოთოსაშვილი არ გახლავთ. ესეთი არის ასევე მეორე კოლეგი პალატის წევრი, ეს არის მერაბ ლომიძე. მე ვთქვი, რომ ერთხელ 25-ში გადაიდო და იუსტიციის საბჭოს ხდომები მიმდინარეობს საჯაროდ და საჯაროობა ნიშნავს იმას, რომ ყველა ადევნებს თვალყურს. როდესაც განცხადებულია, რომ ჩვენ დღის განმავლობაში ვიხილავთ მხოლოდ სამს და ეხა განაცხადეს, რომ ორ კანდიდატს და ამავდროულად დარჩენილი არის თუ არ მეშლება დღის მდგომარეობით 20-მდე კანდიდატი არის უკვე დღეს და გუშინ იყო თუ არ მეშლება 24 კანდიდატი დარჩენილი. მათემატიკა ხო საჭირო იმისათვის, რომ მოსამართლეს მივწერებთ წერილი და უთხარით, რომ რატომ გოგიტა თქვენ ხომ 25-ში გადადეთ ხდომა, 31-ში რომ დანიშნეთ, მარტივი მათემატიკური ფორმულა რომ გავყოთ დარჩენილი კანდიდატები არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ 31-ში ხდომა გაიმართოს, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ მოესწრება პალატის დარჩენილი წევრი, კიდევ მერაბ ლომიძეც ასევე გასაუბრების კანდიდატი იყო და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ბატონი რევაზ ნადარაიანი მესამე მოსამართლე, გახლავთ იუსტიციის საბჭოს მოქმედი წევრი. ანუ ყოველ დღე ესწრება ხდომებს და ეხლა როგორ წარმოგიდგენიათ, რომ 31-ში ხდომა გაიმართება? შეიძლება გადაიწიოს ამ განხილვა და ანუ ისე შეიძლება, რომ ეს დაჭერდეთ. ჩვენ გავაკეთოთ ისე, რომ ესე იგი არ შევქმნათ ის, რაც უკვე წინასწარვე ცნობილია, როცა იცით, რომ 31-ში თქვენია, თქვენ ხართ თავმჯდომარის ხდომის და იცით, რომ ერთი წევრი გასასაუბრებელია, ხოლო მეორე წევრი მუდმივ ძის ყოველ დღეს ხდომას. და რა გააკეთეს ახლა უყურეთ? ის წევრი, ანუ ბატონი რევაზ ნადარაია, წინა დღით ჩაანაცვლეს სხვა მოსამართლეს. ანუ ეს კიდევ იყო აი იმიტომ ვიძახი, მაგრამ სასამართლო სამწუხაროდ უკვე ამას მიეცა, ესე ვთქვათ, არამარტო ჩემი შეფასება, უამრავი ადამიანი და ესე ძალიან სამწუხარო მოცემულობა. სასამართლო გადაიქცა უკვე ინსტრუმენტის სახით. ესე არ შეიძლება. პროცესუალურად და ეს საკითხი იყო დაყენებული და პირველ რიგში ეს იხილებოდა. ამიტომ თუ თავმჯდომარეს ხდომის გადაწყვეტდა, რომ უნდა ყველა ვარიანტში მაინც სხვა მოწვეული მოსამართლე, რომელიც წინა დღით დანიშნეს, მე მგონი და მას უნდა განეხილა. ახლა ჩემი კოლეგა აცხადებს, რომ თვე და 10 დღეს საკმარისია თურმე ამ ხელა მოცულობის საქმის განსახილველად, რომ 5 წელი ეხილებოდა, ხო? მაგრამ როგორ წარმოვიდგინეთ, წინა დღით რომელიც პროცესზე დარბაში იმყოფებოდა და მე გამიჩნდა შტაბიჭილებო, საერთოდ ვერ ხვდებოდა რა ზევსა უბრობდით ჩვენ. ესა სამწუხარო და ტრაგიკული ზუსტად, რომ
Es dachlor bitrogorts aris ganzkhadebuli unda moxtes septembers. Fizikurat sheudzlebelia kha am periodshi am sakmis dasruleba. Rats imas nishnas rom septembers sheleba gamoguitskhadono tkveni gamkhvileli palatidan ori mosamartle gadaiqvanes. Ado es imas nishnas rom kide ese vtkvat moxteba am protsesis ese vtkvat droshi gaurkoveli vadit gadadeba. Rats sheleba ert-erti mizani iqos am jgupis, vints am protsesebis utan dgas. Tkven titen moitkhot gadade. Me amiton utkhari tavsdomares es unda miumartot ar sheleba rom mosamartles romosats ხედავთ პირველად ხდომაზე, მას უნდა უთხრას მხარემ დაუფიქსიროს, რომ არსებობს ეს შეკითხვები და ობიექტური მართლმსაჯულების მიზანი სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ეს შეკითხვები გააბათილოს და არა უფრო გაამძაფროს. პირველად შევხვდით ბატონ გოგიტას დავის განხილვის 5 წლის შემდეგ და ეხლა პირდაპირ აცილება არ დგება. გესმით, ეს პროცესუალური წესრიგია. ჯერ მხარემ უნდა დააყენოს, მოითხოვოს ობიექტური მართლმსაჯულება და თქვას, რომ არსებობს ეს საკითხები. თქვენ რა პასუხს იძლევით? აი რა პასუხს მე მივმართე მოსამართლეს და ვუთხარი 25 ჯოგადი 26-ში მივწერე რომ კი მაგრამ რომ მეუბნებით რომ 31-ში მოგბძანდი ხომ იცით რომ იგივე შედეგი დადგება რაც 25-ში დადგა მე ამას მიეცა მეგრამ შემდგომში აბსოლუტურად სხვა შეფასება ჩემი კოლეგების ხოლმე თუმცა გასაგებია იურიდიული მათი დაცვის ტაქტიკაა რომ მისცენ სხვაგვარი შეფასება ხომ ეს რეალობაში აღმოჩნდით ჩვენ 25-ში როდის ჩაინიშნება ჯერ არ ვიცით არ ვიცით განაცხადეს რომ სექტემბერ-ოქტომბერში მოხდება ალბათ ამ სიტყვაში სანამ დაგემშვიდობდა სამ ჩვენ დრო მოიწრო ბავშვებს ნეკითხოთ იმ საწყობთან დაკავშირებით რომელიც თქვენ ახსენეთ რომ სახელმწიფოს საკუთრება არის და დღეს რეალურად არა თუ თქვენი ქონების თქვათ სრულყოფილად განკარგვის შესაძლებლობა არ გაძლევთ არამედ შესაძლოა ზიანის საფრთხის წინაშე იყოს ქონება რომელიც დღეს სახელმწიფოს განკარგვაში არის ამ ნაწილზე იყო თუ არა ოფიციალურ სტრუქტურებთან რაიმე ფორმის კომუნიკაცია ვინ არის საკომუნიკაციო მეორე მხარე და რა პრობლემები შეიძლება იყოს და იქ არის თუ არა ეგრეთ წოდებული ღვინი სპირტი ან ეს ალკოჰოლური მასალა საწყობში რომელზეც თქვენ საუბრობთ ყველა ძველებენ ანუ ეს არის ძველი მე არ ვიცი იმიტომ რომ მე იქ შესუსუფლება არ მაქვს ეს არის დალუქული ტერიტორია ხოლო შესაბამის სამინისტროებთან და დაინტერესებულ პირებთან სამინისტროს ეკონომიკური სახელმწიფო ბალანსია იყო შეთავაზება რომ მოდი რაღაცა გავაკეთოთ ერთიანად რომ ამენაირად გადავარჩინოთ და ნუ ჯერჯერობით არაფერი არ არის მე ერთი რაღაცის დამატება მინდა რომ ვიხელი რო ლაპარაკობდით რატო დაუშვათ გადავიტანეთ ხოლს ყველაფერი რაც შეიძლება დაუშვათ უკვე კონკრეტულ რაღაც სპეციფიურ პროცესულ ხარეს უმშვიდეს მე რა თქმა უნდა არ ვერები მაგრამ შეგძნება ის არის რომ ქვეყანაში აი ხა ამ დროს ხდება რაღაც ძალიან ნეგატიური პროცესები როგორიც არის დაკავშირებული რუსთავიერთან თქვენ გვერდწერია და შეიძლება თქვენთანაც იყოს რაღაცა პრობლემები რაც შეეხება ბანკ საბანკო სექტორს ეს არის ყველაფერი ერთი ბნელი ცუდი მოქმედების ნაწილი მე მგონია რომ ამათ უნდათ ეს ყველაფერი ესე ჩხარა ჩაანთავო რაც შეიძლება ბევრი რაღაცა მიიტაცონ ან გადაანაწილონ ან სხვას ჩააბარონ ეს ხდება ჩვენ ქვეყანაში ეს ყველგან არის ყველა სფეროში ეს ჩხარა დამთავრდეს და განვითარდეს ისე დამთავრდეს ყველაფერო შემდეგ ამ ტერიტორიამ უფრო მეტი განვითარება მოიტანოს რო კარგი სივრცე შექმნას ჩვენი მოქალაქეებისთვის და ტურისტებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმედია რომ პროცესი ასეც იქნება შეიძლება იმაზე დავა თქვათ ერთ თვე და დღეში უფრო ცუდია განხილვათო 5 წლის განმავლობაში რომ მიმდინარეობდა ეს პროცესი გააჩნია შემთხვევაში რა შედეგი დადგება რომელი მხარისთვის მე მინდა რომ თუ თავისუფალი სასამართლოს პირობებში რა თქმა უნდა ჯერია რომ ჩქარა დამთავრდეს მაგრამ როცა ჩვენ ვიცით რომ ამ სასამართლოს ხელმძღვანელობს გარკვეული კლანი და ეს ყველასათვის დასამალი მე მგონი არ არის ხა სახელებს არ დავასახელებ რა ყველა ვიცით ვინც არიან მაშინ ამ პირობებში ჩვენ გვჭირდება დრო რომ უფრო მოვემზადოთ და მოვემზადოთ საზოგადოება და ერთ რაღაცას დავძერ ამ ღვინის კარტის ბაზაზე ჩვენ გუშინ გადავწყვეტოთ რომ ვაყალიბებთ დავაფუძნოთ საზოგადოებას რომელსაც ქვია ღვინის კარტის მეგობრები და პრეზენტაცია იქნება 7 სექტემბერს აქ იქნებიან გაერთიანებული
ჩვენი ცნობილი და სახელოვანი ადამიანები და ასევე როგორც მე ჩვეულებრივი მოქალაქეები, სადაც იქნება დისკუსიები, აზრის გამოთქმა, ვის რა აწუხებს და საერთოდ რა ხდება ქვეყანაში, რომ რაღაცნაირად ამ მანკიერი პროცესიდან გამოვიდეთ და დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ, აი რაღაცა პიროვნებების მიერ რაღაცის მართვა და გქონდეს თავისუფალი სასამართლო, რომელსაც მოქალაქე ინდობა. ცალსახად ამ ნაწილშიც გეთანხმებით და მინდა მღვენის ქარხანა ნომერი 1-ის გარემოზეც გითხრათ, რომ ეს არის მართლა არჩეულებრივი ადგილი, რომელსაც 2 წლის წინაც მახსოვს როგორი იყო ხოლმე და 3 წლის წინაც და დღეს ნამდვილად ულამაზეს ადგილს ახოთრებს ნებისმიერ ადგილობრივს თუ ტურისტს. წარმატება მინდა გისურვოთ და ჩვენთვის საინტერესოა ყველაფერი ის, რაც ჭირდება ასეთი ბიზნესების განვითარებას და ნამდვილად მნიშვნელოვანი იქნება მათ შორის იგივე ეკონომიკის სამართლის განპასუხი, რა ჭირდებათ იმისთვის, რომ მოხდეს მეტი განვითარება და არა იყოს თქვათ იგივე სასამართლო დაბში ეს ყველაფერი ჩაკარგული. წარმატებას გისურვებთ და ვადევნებთ თვალს სასამართლო პროცესებს, იმიტომ რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი პრეცედენტული საქმე არის, რომელიც სხვა ბევრ მიმართულებით და წინათეშიც ვისაუბრეთ კიდეც ბევრ მნიშვნელოვან თემაზე პრეცედენტ შექმნის. არჩილ თაბაგარს, ზღვნის ქარხანა ნომერი 1-ის ადვოკატს და ბუბა კალანდაძეს, ზღვნის ქარხანა ნომერ 1-ის ინვესტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში.